პრემიერ-მინისტრი რაჭაში იმყოფებოდა ვანო მერაბიშვილმა ხიხამთის სათიბებზე მიმდინარე სამუშაოები დაათვალიერა მოგვიანებით მოსახლეობას შეხვდა და სამთავრობო პროგრამა გააცნო. მერაბიშვილმა მეცხოველეობის დარგის განვითარებასა და ხიხამთის მსგავს ალპურ სათიბებზე თივის თანამედროვე ტექნიკით მოპოვების პერსპექტივებზე ისაუბრა. ხიხამთა ზღვის დონიდან 2000 მეტრზე მდებარეობს და 3000 ჰექტარ ფართობს მოიცავს. ადრულზე ცოტა ხნის წინ დასრულდა მისასვლელი გზის რეაბილიტაცია, რის შემდეგაც სათიბებზე სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის შეყვანა იგეგმება. ჩვენ ხელშეკიცხობთ რომ გზა გაკეთდეს და სხვაგან რა. თქო უნდა ჩვენი საბოლოო ამოცანა რა. თორ ძელიწადში აქ უკვე პრაქტიკულად აქ უნდა იყოს თავარი თივის წარმოება. საბოლოო ჯამში ის გამოიწვის თივის გაიაფებას. და თავარი თივა ხა ზაფხულის საძოვრები არ გვაკლია. თავარია ზამთარში თივა იყო. ჩვენ ახლა გამოვყვეთ საკმაოდ სოლიდური თანხა და ვიწყებთ სისტემატურ აცრებს ბარში საქონელს. თურქულის აცრა დაიწყო. ჩვენ გვინდა 21 საუკუნეში საქართველოსი აღარ უნდა არსებობდეს საქონლის ესეთი დაავადება, ეპიდემიური დაავადებები, როგორიც არის თურქული, ჯილეხი, ბრუცელოზი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს ადგილი იყო აუთვისებელი 30 წელიწადია აქ არ მოთიბურა. ეს ძალიან კაი რამე გაკეთდა ეს მთელი რაიონისთვის.